İmisatvis rats iqo, rats aris da rats ikneba chven chorobashi. Madloba gmerts imisatvis rom mogvetsa sulieri da fizikuri zalebi agvesulebina samto liturgia. Ziarebuli qavi ceshmari da patiosansa sisksa da khortsa uflis agmrtisa da matskhorisa chvenisa Yesu Khristes. Amudides saidumlo somelsats gmerti gvitsqaroch, tsodvili da mankieri gulis mkone katsobriobas, chvens gansatsmendelat, tsatasasupeloshi da maradisobashi dasamkvidrebat. Chven დღეს ვართ უკვე დიდი მარხვის მესამე კვირიაკეში და მესამე კვირა ეს არის ჯვრის თაყვანის ცემის კვირა. Რა არის ჯვარი ადამიანისა და როგორ უნდა შევადაროთ ის ქრისტეს ჯვართან? ძალიან მნიშვნელოვანია ახლა რომ გავყვეთ გონებრივად რაზე გვაქვს და რასთან გვაქვს მოკლედ აქ შეხება. ჯვარი ადამიანისა არის ორგვარი. ერთი ჯვარი ეს არის ჩვენი დაცემული ბუნება. Ანუ ჩვენ ვართ ნახეთ მოკვდავები, ადამიანი კვდება. ჩვენ გვთკივა, გვწყინს. Ანუ ამ წუთისოფელში არის ობიექტური რაღაცები ჩვენ სხეულზე და ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე, რასაც ვერ გავექცევით. Ანუ ადამიანი მაინც გარდაიცვლება, მაინც მოკვდება. Ადამიანს მაინც ეთკინება. Ადამიანს მაინც, ანუ მისი ფიზიკო ფსიქიკიდან გამომდინარე და ხორციდან გამომდინარე, მას ობიექტურად რაღაცეები სულ რომ სწორად იცხოვროს, მაინც მოუხდება ეს. Ანუ მაინც დაავადდება ადამიანი. მაინც ავადმყოფობა, მაინც დაბერდება. მაინც გამოეცლება ძალები. მაინც გამოეცლება თავისი გონება. დაუცილებლად სიბერისკენ წავა და ეს ხორცი რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ ბუნება რომელიც სულისგან და ხორცისგან შედგება, ეს აუცილებლად წავა წარმავლისკენ. ჩვენი ბუნება, ანუ ეს არის ჩვენი ჯვარი. ადამიანი რომ დაიბადა, ჩვენ უკვე ჯვრის ქვეშა ვართ, რის ქვეშ? ემიტომ რომ ჩვენ უნდა მოვემზადოთ რისთვის? რომ ჩვენ გვეთკინება. Ჩვენ დავბერდები, ჩვენ ტკივილი მოგვადგება, ჩვენ ანუ ხწნილება შემოვა ადამიანის სხეულში. Აუცილებლად ადამიანის სხეული მოკვდება. Აი ეს არის ჩვენი ჯვარი. Რომ დაიბადა ადამიანი, რაც არ უნდა ამ ჯვარს გაექცე. Აი ახალგაზრდებს დღეს ეუბნებიან, რომ თავდავიწყებას მიეცეს ადამიანი, რომ როგორმე ეს ბუნებრივი მდგომარეობა, რომელიც ჩვენ მაინც გვაქვს და ამას ვერ გაექცევ ადამიანი, როგორმე თავი შეაქციოს და როგორღაც რაღაცა გამაყუჩებლებით, ესე რომ ვთქვა, შეფუთული რაღაცა ფსიქიკური, ესე რომ ვთქვა, რაღაცა მოვლენებით გადა იმასაკნას ადამიანმა რამენაირად ამაზე ფიქრი შეწყვიტოს. ეს არის ჩვენი ერთი ჯვარი და მეორე მთავარი ჯვარი, ქრისტეს ჯვარი რა არის? აი ქრისტეს ჯვართან კავშირში რა გვაქვს ჩვენ? აი მაგალითად რო შევადარო ჩვენ, ეს არის რა? ადამიანს სულის ტკივილი გაქვს, ამას გაყენებენ უკვე. Ამას ბოროტი სული გაყენებს შენ. ეს უკვე გარე ფაქტორებია, რომელიც უკვე სამყარო გადებს ამ ჯვარს. რაზეც შეიძლება იბრძოლო და უარი თქვა, მაგრამ თითქმის ადამიანი თუ კი არის უძლური, ამაზე უარს ვერ იძახის. და ეხა ჩამოგითვლით ამას. ჩვენ სულს გვტკენენ. ანუ ბოროტი სული, ესე რომ ვთქვათ, ხო შეებრძვის ჩვენ სულსო, სულიც დაიღუპოს. ფიზიკურობაზე გითხარით უკვე. ფიზიკურობა ხწნადია, სიკვდილგამცდელია და მას ბუნებითად აქვს ეს. ამას ვერ გაექცევა ვერავინ. ახლა სულზე ვიფიქროთ, სული უკვდავია. Მაგრამ რა შეიძლება სული, როგორ შეიძლება დაზიანდეს, როგორ შეიძლება და სული უკვე შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ გარე ფაქტორებით პირველ რიგში დაზიანდეს. Და რა გარე ფაქტორებია? ბოროტი სული, რომელიც ადამიანს სულიერად ებრძვის. მეორე, ეს არის ჩვენი ფიზიკურობა, რომლის ტკივილით სულზეც გადადის. ადამიანი გახსოვთ რამე შემემთხვევა და იმ წუთში რაში ვარდები სასოწარკვეთილებაში. ეს უკვე სულისთვისება. მე რომ რამე მტკივა, მე რომ სიკვდილს მიუახლოვდი, უკვე ადამიანი რაში ვარდება? უკვე სული შფოთავს. სული არ არის მზად ამისთვის, სული მარადისობისთვის მზად არ არის და ამიტომ შფოთვას იწყებს. ანუ ფიზიკურობაც გადადის ჩვენ სულიერ მდგომარეობაზე. მეორე, ეს არის ღალატი. Ოდესაც სამყაროდან მეორე მხრიდან არის ღალატი ადამიანის მიმართ. ესეც სულისთვისება, ადამიანის სულიერად ამ დროს ვარდები და ეცემ. ეს არის მიტოვებულობა და მარტოობა. ოდესაც შეუძლიათ მიგატოვონ, სულიერად მარტო მყოფი შეიძლება დარჩე ადამიანი. ყველა ამ თვისებებს ქრისტე განიცდიდა ახლა, ამიტომ გითვლით თქვენ. ეს არის სიღარიბე, ოდესაც ადამიანს დღეს ეს არის სიღარიბეში ადამიანი. გაიხსენეთ რამდენი ოჯახი, რამდენად იშლება ადამიანი ფსიქიკურად, ოდესაც ის სიღარიბეში ცხოვრობს. Სულსაც ჩაითრევს ხომ ეს და ადამიანი واردება განკითხვაში, ადამიანი واردება ადამიანების მიმართ ბოროტებაში, შურში, ანუ სულს აზიანებს ეს.
ახლობლების გაუგებრობა. Ადამიანი როდესაც სულიერად ცხოვრობს, ხშირად გვერდიდან ვერ იგებენ ამას. Გაუგებრობა არის ეს. Მე მათთვის ეს ვერ იგებენ ამ ყველაფერს, ხო? შეურაცხყოფა და დაცინვის სატანა. Ოდესაც ჩვენ ქრისტიანულად და სულიერად ცხოვრობ, გაიხსენეთ, ხო? რაღაცა ყველა, აი, რა დროს ეს არის, რა დროს ესეც სულისთვისება და ამასაც შეუძლია სულისკვლელობა გამოიწიოს. Და ბოლო ყველაზე მთავარი რა არის, იცი? Განცდა ღმერთისგან მიტოვებულობის. Აი, ხშირად ადამიანი განიცდი ამას, ვაიმე ღმერთო, ნუ თუ არ ახარ. Და ქრისტე ახლა გაგახსენებთ, რომ ეს ყოველივე ქრისტემ თვითონ გადაიტანა. Მას გახსოვთ გეთსემანის ბაღში სული ტკიოდა. Უფალო ამაცილია, ოღონს ადამიანური სული, ადამიანური ბუნების სული, გახსოვთ რა სიძახის? უფალო ამაცილე, თუ შესაძლებელია ეს, მაგრამ იყოს შენინება. აქ უბრალოდ მაცხოვარმა გაიმარჯვა, საღვთობუნებამ გაიმარჯვა, მაგრამ სულს ეშინია, სული მიდის, როგორც ის სულს სიკვდილის ეშინია, იმიტომ რომ არ იცის იქით რა არის. არ იცის იქით არის რაღაცა, აი, როგორ გითხათ, იცით? სიახლე იწება, ახლის დასაწყისია და ყოველთვის ადამიანს ახლის დაწყება უჭირს. არ შეუძლია, რა რო არ იცის რა იქნება ხოლმე. აქაც წუთისოფელში რაღაცის დაწყება რო გინდა, ყოველთვის ფიქრობ, დავიწყო, არ დავიწყო, შიში აქვს. აი, მაცხოვარის, აი, სულის ტკივილს განიცდის ამ დროს. მეორე ფიზიკურობა, რა თქმა უნდა, ის ჯვარზე გაეკრა. ის ჯვარზე გაეკრა და მისი ფიზიკურობა იქნა, მოკლედ, აი, ტკივილგამცდელი. ჩვენს განვიცდით ამას. მეორე, ღალატი. თქვენ ნახეთ, მოციქულმა იუდამაც უღალატა, პეტრემაც უღალატა, მან ეს ყოველივე გადაიტანა. მარტოობა და მიტოვებულობა ყველამ დატოვა. მაცხოვარი მარტო იყო იმ სამსჯავროზე, როდესაც წარსდგა ის ამ წუთისოფლისეულ სამსჯავროზე, რომელიც მოუწყეს მას. მიტოვებულობა, სიღარიბე, იცით, მაცხოვარი დადიოდა მას იძახის, როდესაც ეუბნება, რომ მელთა ხრელი უჩდო, მელიებსო სოროები აქვთო და ცისფრინველებსო ბუდეები აქვთო, მაგრამ ძე კაცისასო, ანუ თავის თავზე იძახის, თავის მისადრე კი ადგილიც არა აქვს, თავის სახლი არა აქვს, არაფერი. ანუ მან სიღარიბეში და უპოვარებაში გაატარა თავისი ცხოვრება. ახლობლების გაუგებრობა. გახსოვთ რამდენმა დატოვა, როდესაც ის ესაუბრებოდა, მივიდნენ და ბევრმაო ვერ გაიგო და დატოვეს და წავიდნენ. ანუ მიტოვებულობასაც განიცდიდა ახლობლების გაუგებრობას, მისი სიტყვების და შეურაცხყოფა და დაცინვა მტრისაგან კი იცით, ჯვარცმის დროს, რაც მან განიცადა. და ბოლოს გახსოვთ ჯვარზე რო არის. აი, ღვთისგან მიტოვებულობა, ესეც ადამიანური სული იძახის. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რასათვის დამიტევე მეო? ანუ რატომ დამტოვე? და ეს იცოდეთ, რომ გარდაცვალების დროს, როგორც მამები იძახიან, ყველა ადამიანს ესეც კი, აი, ხო გაქვს ღვთისიმედად, ხო ხარ? აი, ბოლო მომენტში უფალი ხელს გიშვებს, რომ მარტომ უნდა გადალახო, მარტომ უნდა გადაიტანო ეგ მდგომარეობა, მარტომ უნდა შეინარჩუნო ეს რწმენა, რომელიც მარადიულობაში გადაიყვანს ადამიანს. აი, ჩვენი ჯვარი, აი, ეს არის. ჩვენი ჯვარი არის ჩვენი ფიზიკურობა, ჩვენი, აი, ეს, როდესაც ჩვენ სიკვდილგამცდელები ვართ, და ასევე არის მეორე, როდესაც სამყარო გებრძვის სულიერად. Და ყველაზე მთავარი, მესამე, რითიც მძიმდება ყველაზე მეტად ჯვარი. ეს ყველაფერი თითქმის ჩვენზე არაა დამოკიდებული. ჩვენ ასეთებად ვიბადებით და სამყარო კიდე, აი, რაც ჩამოთვალეს, სულს გვტკენს, ფიზიკურობას გვტკენს, გვღალატობს, ვერ გვიგებს, ესეც ჩვენზე არ არის დამოკიდებული. და მესამე, რითი ჩვენ ყველაზე მეტად ვამძიმებთ ხოლმე ჩვენ ჯვარს, რითიც არისო დამძიმებული ქრისტეს ჯვარი. ამიტომ მან შეძლო აღდგომა. რატო რა არის? ეს არის პირადი ცოდვა. აი, ეს არის ყველაზე მძიმე, რითი ჩვენ ვამძიმებთ ხოლმე ჩვენს ჯვარს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ჯვარი ისედაც მძიმეა, ისედაც ჩვენ გვიწევს აი ამ ყოფაში ცხოვრება, ჩვენ პირადი ცოდვით კიდე უფრო მეტად ვამძიმებთ აი ამ ჯვარს. და ეს ჯვარი არის, რომელიც ხსენებაც არის დღეს. და დღეს ჩვენ ფიქრობთ, რაზე იცით, რომ არის ვინმე, ვინც ამაში დაგვეხმარება და ჩვენ, ანუ შევძლებთ აი ამის, ისე იგი, ნუგეში მივიღოთ. აი, ეს ყველაფერი გაიარა ქრისტე. მაცხოვარმა ეს ყველაფერი გაიარა. ამიტომ თუ კი მან გაიარა, ის არის მდემთავარი, ესე რომ პავლე მოციქულ იძახის, რომელმაცო არა უბრალოდ გთხოვს ამას, არამედ უფალი თვითონ მოვიდა და თვითონ გაიარა ეს ყოველივე. შენ რომ წარდგები საშინელ სამსჯავროზე, შენ ვერ იტყვი იმას, რომ უფალო, მე იცი რა ძნელი იყო ეს, ის გეტყვის, ვიცი. მეც ვიყავი მიტოვებული, მეც ვიყავი, მეც მტკიოდა, სიკვდილი მეც განვიცადე, ტკივილები მეც გავიცადე, ღალატიც განვიცადე, ადამიანებისგან, ახლობლებისგან, ყველაფერი განვიცადე, რაზე ჩვენ შეიძლება წუწუნებდე დღეს. ერთადერთი რამე არ განმიცდია რა. პიროვნულად ცოდვა არ ჩამიდენი.
Ay şen ki şegezlop ironulat argetsoda da şen xelovnurat damdzime şeni juare. Upali არ მოსთხოვს ადამიანს ამ საში, ანუ როდესაც განიჟდება ადამიანი და სიკვდილის წინ დადგება, შენ არ მოგთხოვს უფალი, იმიტომ რომ შენ სიკვდილგამცდელი ხარ. ის რომ შენ ავადობა გაქვს, ეს არ არის, უფალი ამაზე არ მოკითხავს. არც იმაზე მოკითხავს შენ უფალი, რომ ვიღაცამ რო რაღაც დაგიშავა, მიგატოვეს, გიღალატეს, აქ არის საუბარი რაზე. შენ რა გააკეთე, შენი ცოდვა, შენი ჯვარი როგორ დაამძიმე, დაამძიმე თუ არ დაამძიმე. Ay მთელი სამყარო იცოდეთ, როგორ რაღაცა იცით, ay ამ ჯვარს გაურბის. ყველანი გაურბიან ამ ჯვარს, მაგრამ ვერ გაექცევი ამ ჯვარს. Ay დაუკვირდით, ვინ რომელი ადამიანი შეძლებს ამ ჯვარს გაექცეს. Ვინ იტყვის, რომ ის სიკვდილს დავამარცხებ. Კი, დღეს აქვთ ამათ რაღაცა, ისე იგი ტექნოლოგიურმა და ბიოლოგიურმა პროგრესმა რაღაცები, ისე იგი სიგიჟემდე მიიყვანა. Ta ise ki çkuidan gadayıqvan adamiyan imdenat ise ki panikuri şişi ak adamiyan sikudilisa da gardatsvalebisa da tavisi bunebisa ukve rasaketebs adamiyani rom ayxa dges ჩვენ ისე იგი პოსტჰუმანისტურ იმაში ვიმყოფებით, ასე შევდივართ ნელ-ნელა ამ იმაში და რას ნიშნავს იცით ჰუმანისტ პოსტჰუმანისტური ეპოქა? Ეს არის, როდესაც ადამიანს იმდენად ეშინია სიკვდილისა, რომ ტექნოლოგიები, რომლითაც არის ის განვითარებული, რამენაირად ადამიანმა ტკივილი არ განიცადო და რაღაცა მოხდეს შენ გონებაში, შეძლონ, რომ ეს ტკივილგანუცდელად წახვიდე ადამიანი. Şişi არ ქონდეს, ანუ ან ადამიანი უნდა შეცვალო და მისი ბუნება უნდა შეცვალო, ან გარე ფაქტორები შეუძლებელია რომ შეიცვალოს. Ამიტომ დღეს ყველაფერი კეთდება ისთვის, რომ ადამიანი ამ ჯვარს გაექცეს. Და ამას იძახის რას იცით, რომ აი რატო არა რა, თუ კი შეიძლება რომ ადამიანმა სიკვდილი არ განიცადო, თუ კი შეიძლება ადამიანმა არ განიცადო ადამიანური ტკივილები, რატო არ შეიძლება? Მაგრამ მე ვიტყვი, ეს არის ადამიანობაზე და ჯვარზე უარის თქმა. Uvaris tkma aris es juarze. Rom shen unda shezlo ras, ai me qolas geunebit, ai dauqvirdit qolas. Itsodet akhalgazdebsats, vins dges ak khart. Gakhsodet es realobat miiget, bunebrivat miiget es rom odezgats daberdebi. Odezgats imdeni rats shegezlo vegar gaaketeb. Dges rom tselitsatchi erti kvira avadob, mere erti kvira sheileba iqve karga da danarchen iknebi avad. İkneba dro rodesats chen shens bakhshi vegar gakhval da vegar mouli. İkneba dro rodesats ubralo cheni psxeuli uunaro ikneba. Da raze chen amqarebdi imedebs is uunaro darcheba. Da is mis kitkva ay adamiani romelis tlianat sxeulze iqo orientirebuli da ukve sikudilis tsin unda tsavides ra ari mashi imedi. İmedi ra ari mashi, aranaeri imedi ara. Şişia, panikuri şişi ipqrobs adamians am dros gardatsvalebisa. Rato, imito rom teli tskhovreba gaurboda amas. Araghiarebda amas, rom adamiani aris adamianobaze uars izaxta adamian. Ai dghevandel dges eklesia ras tsdilobs, itsit? Eklesia tsdilobso bibliuri adamiani gadaarchinos. Mikhvit, anu gana is rom utkhras rom shen ar getkineba. Euneba ro getkineba. Ეუნება რომ შენ ავადობა შეგხვდება. ეუნება რომ შენ საბოლოო ჯამში სიკვდილთან მიხვალ, მაგრამ მოდი მოემზადე ამისთვის, რომ შენ ღმერთთან შესახვედრა და გარდაცვალებასთან შეხვდე შენ სწორად. აი ეს არის ეკლესიის ფუნქცია, ანუ ეკლესიის გარეთ ვინც არის, ჯვარს აგდებენ ადამიანისა, ესე რომ თქვა და ეუნებია რომ არ გინდა ამაზე ფიქრი საერთოდ, ჩვენ ისეთ შეგიქმნით ისეთ რაღაცას, რომ შენ ადამიანი კი აღარ იქნები, ადამიანური აღარაფერი არ იქნება, განცდები, გრძნობები არაფერი არ გექნება. Მე შემიძლია ტვინში ჩავიხედო, ან შენ ტვინში და ის უბანი, ტვინის ის უბანი, რომელიც პასუხისგებელი არის იმაზე, რომ შენ ტკივილი არ ქონდეს განცდილი, იმას გაგითიშავ. Მიხვდით, ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ რას? Ჩვენ ვიღებთ იმას, რომ ადამიანი როგორღაც საკუთარი ჯურიდან გაიქცეს, მაგრამ ქრისტიანი ადამიანი რას იძახის? Არა, მე არ გავექცევ. Მე ამ სხეულს მივიყვან ღირსეულად გარდაცვალებამდე, მაგრამ თავი მექნება. თავი მექნება ის, რაც არის სული სიმხნე. Სული სიცოცხლე იქნება. აი ეს სიხარული ექნება ადამიანს. დაუკვირდით ერთი, აი უბრალოდ თქვენი თავი, ერთი თვალები დახუჭეთ უბრალოდ. Ახალგაზრდა თუ დიდი არის, დახუჭეთ უბრალოდ თვალები და წარმოიდგინეთ, რომ ხარ გარდაცვალების წინ. Აი ახლა ამ წუთას თქვი გარდაცვალების წინ ხარ და შენი სხეული უკვე ისე იგი უნდა გარდაიცვალოს, ანუ და შენ სულიერ, ანუ რა არის ცოცხალი თქვენში? დაუფიქრდით, რა განუგეშებთ? აი ახლა ამ წუთას რო დაგემართოთ ეს, რა ნუგეში გექნება ჩინაგანი? Არანაირი.
ემიტომ რომ სული არის თითქმის მკვდარი. თითქმის მკვდარია სული. Და ამას ჩვენ მაინც მივალთ, აქამდე მაინც მივა ადამიანი, რაც არ უნდა ეს ადამიანს გაუყუჩონ, ამ ჯვარს ვერ გაექცევა. ერთადერთი ვინც შეძლო ამ ჯვარს არ გაექცა და ღირსეულად დაითმინა ყოველივე ეს არის უფალი ჩვენ იესო ქრისტე, რომელმაც მოგცა მაგალითი ამის, რომ ადამიანო, შენც იგივე უნდა განიცადო, შენც გაივლი ამ ყველაფერს. ცრემლი უნდა გდიოდეს, იმიტომ რომ ადამიანი ხარ, წუხდე, უნდა წუხდე, დიახ, უნდა გტკიოდეს. ყველაფერი ეს არის შენი თვისებები და ნება იბოძე სიკვდილის ბოლომდე ღირსეულად ატარე ეს ყოველივე. აი ეს არის ქრისტიანობის ყველაზე მაღალი მოწოდება. განა გაქცევა ამისგან. ისე იგი პანიკაში ჩავარდნა რომ გიმიხვდით, გამიყუჩეთ, ვაიმე, ცუდათა ვარ. არა. პირიქით. პირიქით ადამიანი ღირსეულად, აი შინაგანი სული, როდესაც რაღაცა რო ცოცხალია შენში, მაშინ ფიზიკურობას იმდენად არ აქცევ ადამიანი ყურადღებას. აი მის გახსენების დღე არის დღეს. დღეს არის ჯვრის თაყვანის სემისა და ჯვრის აი გახსენების დღე არის აუცილებლად. და ორ რაღაცას გეტყვით, თქვენ რომ მიცოდეთ ეს. სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, უფალი ზის მოწყალების ტახტზე. აი ამას ძალიან კარგად დაუგვერდეთ. დღეს უფალი ჩვენთვის ზის მოწყალების ტახტზე და დღეს კიდევ მზად არის ჩვენ თავისი მოწყალებით შეგვიწყალოს. სანამ ცოცხალი ხარ ადამიანი, მანამ უფალი მოწყალია შენს მიმართ. გარდაიცვლება თუ არ ადამიანი, უფალი იმ წუთში ჯდება სამსჯავროზე, რომელიც არის, ისე იგი, სამართლიანი განჯის ტახტი. იქამდე სანამ ცოცხალი ხარ, მანამდე ღვთისმოწყალება ეხება ადამიანს. მაგრამ აი როდესაც გარდაიცვლები, გარდაცვალების დროს უფალი ხდება სამართლიანი განკითხველი. და ამიტომ აი თავი რაზეც უნდა იფიქროს ადამიანმა, ხშირად სვავთ ხოლმე კითხვას, რომ რა არის ჯოჯოხეთი? იცით რა არის ჯოჯოხეთი? ჯოჯოხეთი არის ის, როდესაც უკვე გვიანია. თუ ვინმე გეტყვით რა არის ჯოჯოხეთი, ტოლობა დაუსვი და თქვით, როცა უკვე გვიანია. როცა უკვე აღარაფრის შეცვლა არ შეიძლება, ეს არის ჯოჯოხეთი. სხვა არაფერი, ტკივილები აქ რო ვიძახით, რომ ეს მტკივა, ეს ტკივა, ეს არის მოგონება იმასთან, როდესაც მიხვდები, რომ უკვე ყველაფერი გვიანია. ეს ამაზე დიდი ჯოჯოხეთი არ არსებობს, არ არსებობს. ეს არის ჯოჯოხეთი. ადამიანის სული ხვდება, რომ უკვე გვიანია და ეს როდი შეიძლება მიხვდე, იცი? როდესაც სასიკვდილო სარეცელზე ხარ და ხვდები, რომ უკვე გვიანია. შენ შეგეძლო უკეთესად, შენ შეგეძლო ეს ჯვარი ბოლომდე გეტვირთა. შენ შეგეძლო შენი ადამიანური ბუნება და ჯვარი გეტვირთა ბოლომდე, მაგრამ შენ გაექეცი ამ ყველაფერს და ახლა ხდება რა, უკვე გვიანია. უკვე ძალიან გვიანია. და მე გეტყვით, რომ გვიანია რატომ, იცით? მე მივსულ ვარ ახლობლებს დაუძახია ჩემთვის, ვაი, გარდაცვალების პირას არის ადამიანი და იქნებ ვაზიაროთ. კი, ამ დროს მიდიხარ, მაგრამ შენ თვითონ ხვდები, რომ გვიანია. იმიტომ რომ ადამიანმა არ იცის, როგორ უნდა ინანოს. ადამიანმა არ იცის იმ დროს რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ მთელი თავისი ენერგია მის ფიზიკურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე იყო მოხმარებული. სული მკვდარი აქვს თითქმის ადამიანს და მკვდარი სულით მიდის ის მარადიულობაში. უყურებ ადამიანს და ხვდები, რომ კი, პირს გააღებ და გაზიარებ, მაგრამ ეს ზიარება შენც ხო ხვდები, რომ ის არ არის. შენ სინანული არ იცი. შენ არ იცი, სული მკვდარია უკვე. ის სული გინდაც აზიარე, 10 ჯერ უაზიარო სული მკვდარია, იმიტომ რომ არ იცი მთავარი. ეს არის მისი სულის სიცოცხლე. და აი დღევანდელი დღე ამის გახსენებისა არის. აი დაფიქრდით ყველანი და იფიქრეთ, რომ აი როდესაც თქვენ შეგშურდებათ რაღაცისა, ქრისტიანებს, აი გარეთ ვინც არიან, სახლი აქვთ, კარი აქვთ, რა კარგად ცხოვრობენ, ბედნიერად ცხოვრობენ, ესე ცხოვრობენ, იცოდეთ ყოველთვის. განა ის რომ ვიღაცისა ყველა მისე იცხოვროს როგორც თვითონ უნდა, მაგრამ გახსოვდეთ ერთი რამე, რატომ დგეხარ შენ აქ და რატომ ითმენ სულის ტკივილს, ფიზიკურ ტკივილს, ღალატს, ამ ყველაფერს რატომ ითმენ? იმიტომ რომ შენ არ გაურბიხარ საკუთარ ჯვარს. შენი ჯვარი მხრებზე გადევს, როგორც ქრისტე მაიტანა საკუთარი ჯვარი მხრებით გოლგოთაზე. ამ შენ ბუნებით ნაკლულევანებას, შენს სამყაროსადმი შენდამი დამოკიდებულებას და დამატებით შენ პირად ცოდვებს არსად არ გაურბიხარ.
այսե ոհաշկացուրատ, հախովնատ, շեն իրդապ իրդգեպի, ուտիսցինաշի դայունեպի, ուպալով, մե եսետի ու արմագրան մե մայնց բոլոմդը մինդա, բոլոմդը շենթան խոպնա մինդա։ Ամիտոմ ռոտեսա չեք շուր դեպատ, ույղացեպիսը Հոտեսաց նախ ես ոմ ռասացքի մուախ մարես, տավիսի ես մթելից խորեպա դամ թարդա, աղարարիս, նիչ է իձախտախոմ է ասետրաղացասրով ունդոդարով ես Քրիստիանուլի սուլիսկ է թեպա մոյս, որ ասի ձախտայիցիրով, Կի արդ գեշինի ատ կիվիլիսա, պիրիքիտ, չու են մաստան էր թա ծխորեբ ասուս ծալովտ, միղալ ատ է, մեր էր ամ է պեղզվտ գեղ արմայնց, ռաղացա սուլի մատ կին է, մե ուպալ իմ խաոզդա գանմի կուրնա, մի մատ ով է, մե մայնց պեղզվիտ գեղի, ռացարունդա գամիք է թոր, ռոգորդացարունդա չէ դա բոլո բոլո, ռոմ մոմ կլակի դեծ սանու, պիզիկուրովա, վիցի իսետաս, պիզիկուրովա, մոգոդավի է չեմ, ռոմ մոմ կլակի դեծ Մայնց վերապես դամիշավ է, բեմիտորով մեմ մարադի ուլովիսամ ջերավուզդամ ծամս, այի ես արիմ թելի Քրիստիանովիս դիդիսի սաոս է, ռացարունդը գագիկ էթո սամցոտիսով հելմա շեն մուդմյութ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 յու Հոտիս մծնեմի սաց ինանդեկոտ, մաշին շենք լավ սակութար սուլս, իմա սրած խոյլազեմ թավարիադը ծոցխա, իսրած գավուծլեպս խոյլապերս, իսիցք իմ կոդարիգակ շեն, հատո եմ իտոր եսուկը շենի արջևանի է, շեն արջի Ես ջուրիս թապանիս սեմա սխարի, սխարամ ես գախսենեպս եկլեսիա, չու ենք իրադ ջուարձ գախսենեպս եկլեսիա, չու ենի ջուարի առասոտ ես դավագդոտ, առավինդը առապեր մարշեզուլով սամ ջուրիս չամոգդեպա, Քրիստիանուլի ջուրիս, Իտխո ադա գայեցիտ պասուղ է, կվելա ադամիան է, կվելա ադամիան, արիս տկիվիլ գամ ստել, կվելա ադամիանի արիս մոգուդավ, դա կվելանի մակցերտի լամդ է մի ուալդ, կվելանի մի ուալդ մակցերտի լամդ, վերավին գադա ուրջեպա Դա իշտի տքեն իծլեպի, ռոմելիս տքեն այակդ գեխարդ, դա սակութար թավթան չիդավու բաշի, ծոդվի սարճա դենաշի, այամաս մուանդում էտ, այմ նախոտ տքենի աղսասրուլի ռոգորիքն եմ, դա իմ աշին մի խուդեպիտ, ռադիդիա Հմերդմա կնասրոմ առասոտես գույանի արի խոյս չույանդույս, Հմերդմա կնասրոմ խովվելդույս դրողուլի խոյս չույանդույս, դա ակյես անամ ամ դետամից ազերց խորով խթիս տաղթի ռոմելից մոցխալեպիս տաղթի արիս, այամ Այակ տաձարշի մոսուլա, ես արիս խթիս մոցխալեպիս, տաղթան մոսուլա, ջերկի դե շեսածլեպելի է, ու խիլավատ ուպալի խոյլաց իրույս դրոս, այամ մոցխալեպիս տաղթսը զիս, ակշե գիծլի է, ջերկի դե վիտխովո, շեն Հոտեսաց գույանի կնեպա տոլի է ջոջոխետիսը, մաշին արիս ես արի խոլազ է դիդիտ կիվիլի դա ջոջոխետի։ Հմերդումա ոգցես այ ամիս գանց տեղը, դղես վիսա ուբրը դա, մե իմ է դիտու արսահոս է,
ჩვენ ღვთისმოწყალების ტახტთან მოდივარ და მე მჯერავს და მწამსრომ უფალი აი მოწყალები ჩვენ შეგვიწყალებს რომ აქვე გვაპატიოს ეს შეცოდებები რომ იქ მერე სამუდამო მარადიული ცხოვრება მოგვანიჭოს ჩვენ ყველას. აი ამის იმედად იყავით, ძალიან გთხოვთ. არასოდეს არ დათმოთ არაფერი, რატო? იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი იმედი არის. უმნიშვნელოვანესი იმედი არის. ამას ჩაეჭიდეთ ყველანი. აი ამას არ ჩავარდეთ სასოწარკვეთილებაში, უიმედობაში, იმას აქვს, მე არ მაქვს, იმას ბევრი ბაღები აქვს, მე არ მაქვს, იმას ისე ფული აქვს, მე არ მაქვს, თანამდებობა აქვს, მე არა, დამთავრდება. ძალიან მალე დამთავრდება ეს ყველაფერი. ნახეთ როგორ გარბის. ჯერ არ დაწყებულა, მარხვა სამი კვირა გავიდა უკვე. ვერ მოვიხედეთ, ხო ნახეთ, მოხედება, ვერ მოასწარით სამი კვირა გასვლა. აი ესე გარბის წლები. რომელსაც აღნიშნავდა გვიხარია ხოლმე დაბადების დღე, ჩვენ უახლოვდებით ყველაზე მთავარს ადამიანის ცხოვრებაში. უახლოვდები ყველაზე მნიშვნელოვანს, გარდაცვალებას. ამას ვერაუა ვერავინ. რაც არ გინდა შეგნა 300 წელი როა ცხოვრ 300 წლის მერე მაინც გარდაიცვლება ადამიანი. რაც არ უნდა გააკეთოს ამ წუთზე ყველანი მივალთ. დიდი, პატარა, მეფე, მთავარი, დიდარი, გლახაკი ყველა. ყველა წავსდგებით ამის წინაშე. მერთმა ყველას თავისი მოწყალებით შეგვინდოს ჩვენი ცოდვები და გვატვირთვინოს სიცოცხლის ბოლომდე ღირსეულად და ერთგულად ქრისტეს ჯვარი. ამინ.